ჯერდით ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის და ტელევიზიის სახელით. რაც შეეხება დღევანდელ შუა დღეს, ძალიან საინტერესო თემით ვიწყებ. შუა დღეს ირაკლის. რა თქმა უნდა, შეეხება ტუბერკულიოზს და ვიცით, რომ რამდენიმე დღეში აღნიშნება ტუბერკულიოზის საერთაშორისო დღე. ამასთან დაკავშირებით მოიწვია დაავადებათა კონტროლის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე ქალბატონი ეკატერინე ქავთარაძე. სა ბატონი გაზავალიანი, რომელიც გახლავთ ტუბერკულიოზისა და ფილტვის დაავადებათა ცენტრის დირექტორი. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და მობრძანებისთვის. საკმაოდ აქტუალური თემაა, გვახლოვდება საერთაშორისო დღე და როგორც ვიცით, ჩვენი ქვეყანა აღნიშნავს კვირაულით. 24 მარტს არის, ესეც ვთქვათ, ტუბერკულოზის საერთაშორისო დღე. როგორ აღნიშნავს ჩვენი ქვეყანა ამ დღეს და ზოგადად რა მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში? ბატონო, თქვენ დავიწყოთ შეიძლება. ბატონო, მადლობთ, მოგესალმებით, სადმე თქვენს მრავალრიცხოვან მაყურებელს დეპუტატების ცენტრით. მოგახსენებთ, რომ თვითონ თემა ტუბერკულოზის არის სამწუხაროდ აქტუალური მასმედიის საშუალებებით, როდესაც რაღაც პრობლემა ჩნდება თვითონ სისტემის დონეზე, ან რაიმე ეპიზოდის დონეზე, ან თუნდაც ხდება აღნიშნა ისეთი დღის, როგორც ტუბერკულოზის საერთაშორისო დღეა. თუმცა თვითონ ტუბერკულოზი, როგორც მოვლენა, ეს დიდი ხანია გასცდა სამედიცინო დანიშნულებას და შეიძინა სოციალური ჟღერადობა, რომელიდან ეს მართლაც მძიმე და სერიოზული სოციალური ფენომენია, მოვლენა არამხოლოდ საქართველოსთვის, ჩვენ ვართ მსოფლიო ცივილიზაციის ნაწილი და ბუნებრივია ის სტატისტიკა, რომელიც არსებობს მსოფლიოში და ძალიან სერიოზული თუ დამთხმელი ციფრები, ის ნაწილი ჩვენს გახლავართ. კერძოდ 60 მილიონზე მეტი ადამიანი გახლავთ ზოგადად დაავადებული, 9 მილიონზე მეტია გამოვლენა ყოველწლიურად ავადობის მაჩვენებლების და ყოველ 10 წამში ტუბერკულოზით გამოწვეული გართულებებით იღუპება მსოფლიოში ერთი ადამიანი. ეს არის ძალიან მძიმე და ცუდი ციფრები, რომელსაც რა გითხრათ. შესაბამისად, ჩვენთანაც მძიმე თემაა საქართველოში. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ლიდერი სამწუხაროდ, ამ შემთხვევაში ლიდერობა ის თემა, როდესაც მწუხარება უნდა განსაკუთრებით მდგრადი განძლ, ეგრეთ წოდებული ფორმის ტუბერკულოზის პრევალენტობის თვალსაზრისით. ეს არის ჩვენი პრობლემა და შესაბამისად ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც არის ამ სერვისების მომწოდებელი, ფილტვის დაავადებათა და ტუბერკულოზის ეროვნული ცენტრი, რომელსაც მე აქვს პატივი ხელმძღვანელობდე, არის მოწოდებული სწორედ მაქსიმალურად სწორად და ეფექტურად გამოიყენოს ის სახელმწიფო რესურსი, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს სახით მიეწოდება ამ სერვისების პროვაიდერებს და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში სრულად უფასოა მოსახლეობისთვის ტუბერკულოზის როგორც დიაგნოსტიკა, ასევე მკურნალობა და ქალბატონი ეკატერინე ამის შესახებ დეტალურად მოგახსენებთ. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მხრივ ჩვენ ვართ 250 საწოლზე არის ჩვენი კლინიკა, ასე ვთქვათ, გათვლილი და პრაქტიკულად სულ უნდა დაწერთო აიზაში მუშაობა. ტერიტორიულად რა არის? ეს არის მარიაშვილის ქუჩა, საუბარი ეხება მოსახლეობაში ცნობილია ხუდადოვის, ასე ვთქვათ, ტერიტორიის სახელით, სადაც ტრადიციულად ეს ცენტრი იყო განთავსებული და დღესაც იქ არის ესეთი განახლებული სახელმწიფო დიდი რესურსი ჩადო აი ინფრასტრუქტურის მოწყობაში, განახლებაში, თუმცა ბევრია კიდევ გასაკეთებელი ამ მიმართულებით, მათ შორის პედიატრიული განყოფილების პრობლემა ძალიან ტკივნეული ჩვენთვის და ასე შემდეგ. ეხლა თვითონ ტუბერკულოზის თემას რაც შეეხება და მის ძირითად მომენტებს, მხოლოდ რამდენიმე ეტაპს ჩამოვასახელებ ძირითადი მახასიათებლებიდან, ანუ სინჭლის, ანუ ხორც მოკლებულთა სენი. ასე არის უხანსაბას ლექსიკონში გამარტებული ტუბერკულოზი, უბრალოდ ჭლექი, როგორც მას უწოდებდნენ, და შესაბამისად უამრავი სინონიმით არის შემდგომ დახასიათებული ეს ეგრეთ წოდებული ველადი სენი, რომელიც ლადოასათი ამ შესანიშნავად აღწერა და თვითონ იცით შეეწირა ამ სენს. და შესაბამისად დაწყებული ქრის ხანიდან, როდესაც
გაჩნდა ადამიანი როგორც ასე ვთქვათ ცივილიზაციის ნაწილი, როგორც ასე ვთქვათ სოციალური ფენომენი შეიქმნა ადამიანთა საზოგადოება იმ დროიდან მოყოლებული ტუბერკულოზის დაბასთან დასდევს. ნაპოლმია იდენტიფიცირებულია ჩონჩხები, სადაც არის ეს დაავადება იდენტიფიცირებული, ეგვიპტურ მუმიებშიც კი არის ნანახი და ასე შემდეგ. ასე რომ პრაქტიკულად ადამიანის დროიდან აივიდა ფეხი. განკურნებასთან დაკავშირებითაც საინტერესო ანუ იყო პერიოდისაც ვერ ხდებოდა მისი განკურნება, თუმცა დღეს უკვე შესაძლებელია როგორც ვიცით. სამი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი უნდა დასახელდეს, როცა ტუბერკულოზებს საუბრობთ. მეცნიერული თვალსაზრისით დასაკვირველია, ეს არის 1892 წელი, როდესაც რობერტ კოხმა, ცნობილმა გერმანელმა გენერალურმა მეცნიერმა აღმოაჩინა ეს მიკობაქტერია, რომელსაც შემდგომ შეებრძოლა სამყარო და 1954 წელს ვაქსმანის მიერ იქნა მოწოდებული პირველი სინთეზური ქიმიოთერაპიული პრეპარატი, ანტიბიოტიკის, რომელიც იქნა მოწოდებული ამ დაავადების განსაკურნად და მაშინ მართლაც ეს იყო რევოლუციური მოვლენა სტრეპტომიცინის ასე ვთქვათ შემოტანა ამ დაავადების საწინააღმდეგოდ და ასევე მნიშვნელოვანი იყო 1921 წელი, როდესაც კალმანის და გერენის მიერ მოწოდებული იქნა ვაქცინა. მაგრამ წოდებულა ეს BCG ვაქცინა, რომელიც ახლაც არის ცნობილი მოსახლეობისთვის, რომელიც იყო თავის არიდების საშუალება ტუბერკულოზის განსაკუთრებით ძიმე ფორმებით განვითარებისაგან. დასთა ასაკში სტადია. და შესაბამისად ამის მერე დაიწყო მკურნალობა და ყველაზე ცუდი აქ თემაში რა არის, რომ თვითონ მიკობაქტერია ეს 6 მიკრომეტრამდე ზომის პაწაწინა მიკობაქტერია არის დახასიათებული ისეთი საოცარი თვისებებით, ისე ეგუება, ისე ადაპტირებს ყოველგვარ სიტუაციასთან, რომ აი აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია მასთან ბრძოლა. ყოველთვის ახალი და ახალი თაობის პრეპარატები სჭირდება, ახალი მიდგომები სჭირდება მის მკურნალობას, ვინაიდან მას შეუძლია შეიცვალოს როგორც ფერი, ისე თვისებები, ისე თავისი ასე ვთქვათ საღებავებისადმი დამოკიდებულება, ანუ რა ზომელი ერთი გითხრათ, ეს სხვადასხვა თვისებებია, რომელსაც სამწუხაროდ ეს მიკობაქტერია იჩენს ალვეს და საზოგადოება, სამედიცინო საზოგადოებას უხდება მასთან ბრძოლა. ნუ ბედის შეხტის სიტყვა გამიგძელდა და გადმოვალთ ისევ და გამიგძელთ საუბარს მანამდე ქალთონე კატეგნესთან გადავალთ კითხვით. ქალთონე კატეგნე, რა მოვლენა არის საქართველოში ტუბერკულოზის კუთხით და მსოფლიო რუკაზე მომდა რამდენი ადგილზეა ძალიან საინტერესო არის დაავადების და საზოგადოებრივი ცენტრი რას აკეთებს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და არ შემიძლია რომ თქვენს დასაწყისში გაკეთებულ განცხადებაზე არ მიუსამდნენ რომ მეუფე ელისეს მრევლს და საქართველოს ეკლესიას ამ დიდი დანაკლისისთვის რომელიც მისმა გარდაცვალებამ მოუტანა. ეხლა რაც შეიძლება უშუალოდ ტუბერკულოზს პატრონაზამ უკვე ისაუბრა თუ გლობალური რა ტიპის საფრთხეა ტუბერკულოზი გლობალური ჯანდაცვისთვის და მან აღნიშნა რომ ყოველწლიურად დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი ავადდება ტუბერკულოზით. გარდა იმისა რომ განადგენა არის 9 მილიონი ადამიანი, საჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია აღნიშნავს რომ დაახლოებით 3 მილიონი ადამიანი არსებობს წლიურად რომელთაც აქვთ აქტიური ტუბერკულოზი, უბრალოდ მათი დიაგნოსტირება არ ხდება. და ისინი შესაბამისად დადიან კონტაქტი აქვთ გარშემოყოფებთან და არიან გავრცელების წყარო. ერთ-ერთი თავრესი პრიორიტეტი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და თითეული ქვეყნის არის სწორედ იმ ადამიანების გამოვლენა და ჩართვა მკურნალობაში, რომელთაც ან არიციან რომ აქვთ ტუბერკულოზის დიაგნოზი, ან კიდევ შეიძლება იციან რომ დაავადებულნი არიან გარკვეული ინფექციით, უბრალოდ სწორად დიაგნოსტირებულები არ არიან და მკურნალობის პროცესში არ არიან ჩართულები. ამ ინიციატივის შესაერთებლად ამიტომ არსებობს კიდეც გამოავლინე ესეთი ახალი ინიციატივა, რომ გამოავლინე 3 მილიონი ადამიანი აღმოაჩინე და ჩართე ისინი მკურნალობაში, რაც ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ამ ეტაპზე ტუბერკულოზთან ბრძოლის კუთხით. რაც შეეხება თუ უშუალოდ საქართველოს ჭრილში გადმოვიტანთ საუბარს, მოგახსენებთ, რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემაა ეს საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის. საქართველო არის 97 ქვეყანას შორის, რომელშიც განსაკუთრებით მაღალია გავრცელება ტუბერკულოზის და ეს საკმაოდ ცუდი ციფრებია დამეთანხმებით. თუ შევხედავთ ჩვენ დაავადების ტრენდს წლების მიხედვით,
არის კლება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ხელა ძალისხმევა ამრაზეც ბატონმა ზაზამ ისაუბრა და კიდე ძალიან ბევრი ამის აკეთებს სახელმწიფო ამ კუთხით და მათ შორის ასევე გლობალური ფონდი, რომელსაც მოგვიანებით აუცილებლად მე რა შევეხო, არის კლების ტენდენცია, თუმცა ეს არ არის სასურველი შედეგი, რაც ჯანდაცვის სამინისტროს ამ დარგის სპეციალისტებს და ზოგადად საზოგადოებრივი ჯანდაცვის წინაშე დასახული ამოცანა იყო. უშუალოდ რომ გითხრათ თუ რა ღონისძიებები ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან, მოგახსენებთ რომ არსებობს ტუბერკულოზის ეროვნული პროგრამა, რომლის ბიუჯეტი საკმაოდ შთამბეჭდავია ჩვენი სახელმწიფო ვერტიკალური პროგრამების თვალსაზრისით და ის 11 მილიონ საღემატება წლიურად. ამის გარდა ერთ-ერთი მთავარი დონორი არის გლობალური ფონდი, რომლის ღვაწლი არის უდიდესი ტუბერკულოზთან და HIV ინფექციასთან ბრძოლის თვალსაზრისით. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი არის ასევე გლობალური ფონდის გრანტის პრინციპული მიმღები და თავისუფლებას მივცემ ვისაუბრო მათ აქტივობაზე. ის რაც ბატონ მაზაზამ თქვა, რომ აბსოლუტურად უსასყიდლოდ მიეწოდებათ პაციენტებს, მკურნალობაში ჩართულ პირებს, ყველა მედიკამენტი, ეს სწორედ გლობალური ფონდის დამსახურებაა. რაც შეეხება უშუალოდ სერვისების ღირებულებას, აღნიშნულ სერვისებს 100% აფინანსებს სახელმწიფო, როგორც ამბულატორიულ ნებისმიერი ეჭვმიტანილი პირიც კი, სანამ დადასტურებაც მოხდება, დიაგნოზის უფასოდ ეკუთვნის ტუბერკულოზის დიაგნოზის დასასმელად საჭირო მთლიანი ეს პაკეტი გამოკვლევების თუ ექიმის კონსულტაციის და შემდეგ თუ მას დაუდასტურდა დიაგნოზი, ისიც ასევე შემდეგ სახელმწიფოსა და გლობალური ფონდის დახმარებით უფასოდ იღებს ყველა სერვის თუ მედიკამენტს. სახელმწიფო დახმარების წილი ყოველწლიურად არის მზარდი და დონეების, რა თქმა უნდა, შემცირებადი. წელს უკვე პრეცედენტია, რომ პირველი რიგის მედიკამენტებს სახელმწიფო თავისთავზე აიღო უკვე და შეიძენს და ნელა ეტაპობრივად ეს გლობალური ფონდის მხარდაჭერა სახელმწიფოს გაცხადებული აქვს ეს ვალდებულება, რომ მთლიანად საკუთარ თავზე აიღებს. ამიტომ მე მინდა განვაცხადო დაავადებათა კონტროლის ცენტრის სახელით, რომ ნამდვილად, როგორც მიმდინარე წელს წარსულში, ასევე უახლოეს პერიოდში, მანამ სანამ საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის ტუბერკულოზი როგორც საფრთხე არსებობს, სახელმწიფო სრულად იაზრებს ამ როგორც ჯანდაცვით, ასევე სოციალურ საფრთხეს და მთლიანად სახელმწიფო სერვისებით იქნება მოცული ყველა ეს. კანტონ აკადემია ასე ძალიან საინტერესო, ვიცით რომ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ჩაერთო ძალიან საინტერესო პროექტში ტუბერკულოზის კუთხით. მეტყველებს ნახე ბროშურები, ნახე მაისურები, რომლებიც დაიბეჭდა და სპეციალურად და იქ არის ეგვარი ცნობების ამაღლება ახალგაზრდულ მოგზაურებში. რა ურთიერთობები გაქვთ არასამთავრობო სექტორთან და რამდენად ხარჩართული მსგავს? მოგახსენებთ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტია მოსახლეობის განათლება. ჯერ ერთი ის, რომ ტუბერკულოზის დიაგნოზი სწორი მკურნალობისა და დიაგნოსტირების ფონზე იმკურნება. ეს არის ძალიან სწორი მესიჯი, რომელიც უნდა მივიდეს ჩვენს მოსახლეობამდე და ტუბერკულოზის დაავადება სირცხვილი ნამდვილად არ არის და განაჩენი ყველა ჩვენგან შეიძლება დავდგეთ ვთქვათ ამ დიაგნოზის წინაშე და რაც არის ყველაზე მთავარი, ეს არის რომ დროულად მოხდეს მის მკურნალობაში ჩართვა და შემდეგ უმნიშვნელოვანესი ეტაპია რომ მკურნალობა დაასრულოს პაციენტმა, იმიტომ რომ მთავარი საფრთხე რაც არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის, ეს არის სწორედ მკურნალობა შეწყვეტილი პაციენტები, რომელთა შემდეგ რეზისტენტული შტამები უნვითარდება და მათზე არსებული მედიკამენტები არის რიგი შემთხვევები მულტირეზისტენტული ტუბერკულოზის დროს, რომ უბრალოდ არაეფექტურია და ეს უნდა სწორედ ამ საგანმანათლებლო კამპანიის შედეგი უნდა იყოს, რომ ყველამ გაიგოს, რომ მკურნალობის დაწყებას და შემდეგ მას სრული კურსის დამთავრებას რაოდენ მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს ურთიერთობას, ჩვენ შეგვიძლია გითხრათ, რომ მეორე თვეში ერთხელ მაინც ხვდებით გაერთიანებული ფორმატით, როგორც ჩვენი პროგრამის განმახორციელებლებს, ისე ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვისაც სურვილი აქვთ, რომ ჩაერთონ ამ აქციაში და რაიმე ფორმით გვერდზე დაუდგნენ ამ ეროვნულ პროგრამას და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ საფრთხეს, ასეთ შევაფასებდი ამ მდგომარეობას და
ვიტყვი რომ ყოველთვის ჩვენი კარები ღიაა ნებისმიერი კონსულტაციისთვის და მათ შორის ჩვენ ხშირად ჩვენი დაფინანსებითაც განხორციელებინათ განხორციელებიათ არასამთავრობო ორგანიზაციებს სხვადასხვა აქტივობები ჩვენ ამ აქტივობას როგორც აქამდე ისე გავაგრძელებთ მოა ასევე საინტერესო ბატონზეა მინდა თქვენ ცისაუბროთ რომელი წელს უკვე დაერთა ამ დაავადებას და ამ რისკ ჯგუფები ცენტრს ნიამ მოგახსენებთ. შეიძლება იყოს გამწევი მიზეზი რამდენიმე. გავაგზავნებინ ას გავატონა ეკან ზანა და ძალიან სუსტი შეფასება გახლავთ, მინდა გითხრათ, ეს არის საფრთხე საზოგადოებრივი ჯანდაცვის. ეს არის ერთგვარი ბიოლოგიური იარაღი, მაცილა გამომყოფი პაციენტი. ეს არის დაავადება, რომელიც მაღალი კონტაგიოზურობი და ხასიათდება გადაადგილებით, ესე რომ ვთქვათ. და ეს არის დაავადება, რომელსაც ყველაზე მეტი მსხვერპლი აქვს ინფექციურ დაავადებათა შორის კაცობრიობის განვითარების ყველა ეტაპზე. მიუხედავად იმისა, რომ აქ არ აქვს ერთ-ერთი ძველი ეპიდემიური ახლებები, დაავადებას აქვს ქრონიკული ხასიათი, ანუ დროშის ხანგრძლივდება. ეს თითქოს დადებს იმუნზეს, რომ მეურად არის საქმე, თუმცაღა აი ის განუკურნებელი შემთხვევები ხშირად მოსდევს სწორედ ამ მიდგომებს. ამ თავის არიდებას პრობლემის დანახვის განკაცრავად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას კონდეს მაქსიმალურად სწორი და დროული ინფორმაცია, რომ აქ მომიყოს გადაწყვეტილებები, დროულად მიმართოს სპეციალიზებულ დაწესებულებებს. საქმე რაშია, თვითონ ტუბერკულოზის დიაგნოზი მართალი არ არის განაჩენი, მაგრამ ის იქნება განაჩენად, გადაიქცევა განაჩენად, როდესაც იქნება ძალიან დაგვიანებული ეს მართვა, და არის ძალიან მარტივი რამდენიმე ნიშანი, რომელიც ახლა თქვენ თანდასწრებით უბრალოდ ჩვენს მაღალრიცხოვან აუდიტორიას მინდა შევახსენო, იმიტომ რომ ბევრი მას ძალიან კარგად იცის. ორ პირაზე მეტი ხნის განმავლობაში ხველება ეს სიმპტომი. წონაში კლება, უნადობა, სისუსტე, ღამოფლიანობა და ტკივილი კუნკების არეში. აი ეს ის უნაპირესი ნიშნების ჩამონათვალია, პლუს მცირე ტემპერატურები, რომელიც მას თანახმავს. როდესაც გადაიდებლად უნდა მივიდეს ასე ვთქვათ პირველად ჯანდაცვის რგოლში ასეთი პაციენტი, ან ოჯახის წევრები შეამჩნევენ მსგავს პრობლემებს მათახლებისა, აუცილებლად მიმართვა. მომავალში შორსასული შემთხვევები ერთი ბაცილა გამოყოფი პაციენტი საკმარისია იმისათვის, რომ წლის ერთი წლის განმავლობაში დაავადდეს 10-15 მინიმუმ მის გარშემო მყოფი და ეს დაავადება, რომელიც გადაეცემა ჰაერწოთოვანი გზით. ანუ მან არიანიზაა ძალიან რთულია, ძალიან რთული საპროგნოზოა, ეს ითვლებოდა ადრე სოციალურად დაბალი კატეგორიის ადამიანთა სცენად, მაგრამ ისტორიამ მთელი თავებია მეფეთა დინასტიებია და ტუბერკულოზით დაავადებული. რაღაშოს წერდით აბასტუნანი ცნობილი ცენტრი, რომელიც აშენდა იმდროინდელი ჩვენ გახვით დიდი იმპერიის ნაწილი, ესე იყო არა ისტორიულად, და მისმა იმპერატორმა რომანოვმა თავის ძმის განსაკურნად ეს თემა დაიწყო და იყაშენდა. მაშინ აერთერაპია ერთგვარი კარგი მიდგომა იყო, სიახლე იყო. იცით, გამოჭყვეტი მნიშვნელობა მას არ აქვს, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანია ზოგადად. ვინაიდან ტუბერკულოზი ეს არ არის მხოლოდ ერთი მიკროორგანიზმის ქმედების შედეგი. აუცილებლად ჩვენ ტუბერკულოზი როგორც დაავადება, როგორც ფენომენი, უნდა განვიხილოთ ორი ორგანიზმის, მიკრო და მაკრო, ეგრეთ წოდებული ორგანიზმის, ანუ ადამიანის ვიზეთზე ცხოვრება მისი ურთიერთქმედების კონტექსტში, ანუ სტატუსი მისი როგორია, როგორი ცხოვრების წესით ცხოვრობს. აქ ჩვენ ვერ გავაქცევით თემას თამბაქოსთან მიმართებაში ცხოვრების აი დაქვეითებული იმუნური სტატუსი. როგორც წესი ეს არის საფრთხე, ტუბერკულოზის ჩხირის მატარებელი ყველა მესამე ადამიანია სოციალური სტატისტიკა. ანუ ჩვენ ტიპურად არიცით, როდის გაიღიძებს ის მთლემარე მიკობაქტერია და როდის იქცევა დაავადებად, იქცევა მაშინ, როდესაც ხელსაყრელი პირობები შეექმნება. იმუნური სტატუსის დაქვეითებით ადამიანის გაგრძელებული საყოფაცხოვრებო პირობებით ნესტი სიგნალე, ანუ აერაციის ნაკლებობა, სისხლის ნაკლებობა, შესაბამისად მოწყვეტილი ჯგუფებით სახეზია. სამწუხაროდ ეს არის მასობრივი თავშეყრის ადგილების დაავადება და ვთქვათ ასე, და პოტენციალური სისტემა ამხრივ საზოგადოების დაძაბულობის ყველაზე კერას წარმოადგენენ. მეც ეს გეტყვით, ეს დაავადება, რომელიც
ძალიან რისკის ჯგუფებია, ბუნებრივია ყველა კონტაქტი და აი ზუსტად კარბატონი ეკას უწება დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ყველა კონტაქტსაც კი იკვლევს, არათუ დაავადებულებს იკვლევს, არამედ მათ ვისთანაც ჰქონდათ შეხება და კონტაქტები. დღესაც მიმდინარეობს ძალიან დიდი მუშაობა იყოს სკოლებში, გახმაურდა კიდეც პრესის და ტელევიზიის საშუალებით რამდენიმე შემთხვევა, თუმცა და ყველა პრაქტიკულად იმ კლასის მოსწავლე და მასწავლებელი და პერსონალი იქნა განკვლეული დაავადებათა კონტროლის ცენტრისა და ჩვენი რომელი ცენტრის მიერ. და შესაბამისად, ახლა აქ დგება საკითხი მოწყობა რის ჯგუფებზე საუბრობთ და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თემა გახდა სამედიცინო პერსონალი. მე გავითხრათ, რომ ბოლო 3 წლის სტატისტიკა გვაქვს ძალიან ცუდი ჩვენთან ცენტრში. ეს იმას აღნიშნავს, რომ ახალგაზრდებს გაუქვეთ ინტერესი ამ სფეროში მოღვაწეობის, მაგრამ ეს ზოგადად სამედიცინო დაწესებულებების პრობლემა გახლავთ. თვითონ სამედიცინო პერსონალის დაავადების რისკია მაღალი და ბოლო 3 წლის განმავლობაში 37-მდე ჩვენი თანამშრომელი დაავადდა, მათ შორის 4 გარდაიცვალა. ანუ რისკის ქვეშ მუშაობა უხდებათ სამედიცინო პერსონალს. ესენიცავენ თავს ბატონს და მედიკოსებს. იცით, სპეციალური ვაქცინაცია არსებობს, ხო? სამწუხაროდ, აი ჩვენ ნობელის პრემიის თემაზე გავერთეთ, რომ ზგავსი ვაქცინა და სხვა შეიძლება პირდებიან, რომ 2021 წელია დაქმნილი სავარაუდო თარიღად, როდესაც იქ რაღაც გარღვევა მოხდება ამ ვაქცინის თემასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს არ გახლავთ, თუმცა დაცვის მექანიზმებს რაც შეეხება, ეს არის რესპირატორული არწოთიანი ინფექცია. შიც გაცილებით მეტი დაცვა აქვს, ანუ იცის ადამიანს, რომ დაიცვას თავი, დაუშვათ იგივე ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებით და თუკას კონტაქტის შემთხვევით კონტაქტისგან და ასე შემდეგ. ამ დაცვა არის წარმოუდგენელი. შეიძლება ჩვენ შევიდეთ რომელაც მაღაზიაში, სუპერმარკეტში, ხო ესე ქვია, ან დაუშვათ სტადიონზე მივიდეთ და ასე შემდეგ, იქ სადაც არის მასიური დაშაფარო ხანძრები და კონტაქტის გარკვეულწილად უნდა იყოს და უნდა იყოს პირობა, რომ ის ვინც თანაც მიწევს ურთიერთობა, ის გამოყოფს ბაცი, ანუ აქტიურად იმუნიტეტს ის ბუნებრივია იქნება ამ შემთხვევაში დაცული, მაგრამ ეს იმუნიტეტი სიძლიერეც ერთგვარი ადაპტაცია დახლავს შესაბამისად. დაცვის საშუალებებს რაც შეეხება, ხა ძალიან საინტერესო პროექტი დაიწყო ჩვენთან ცენტრში. იაპონური კომპანია არის ეს შარპი, ცნობილი X-Men-ია ალბათ და მას აქვს ესეთი ინოვაცია მოწოდებული, რომ იონ გენერატორები, რომლებიც ახდენენ ნეიტრალიზაციას იმ მიკრობების, მიკროორგანიზმების, რომლებიც არის უხვად ჩვენს გარემოში, სოკოები, სხვადასხვა ტიპის ბაქტერიები და მათ შორის ტუბერკულოზის მიკობაქტერიები. ამ მათი ნეიტრალიზაცია ხდება, თავისუფალ რადიკალების გენერაციას იწვევს ეს იონ გენერატორები და შესაბამისად პირველი კვლევის პირველადი ეფექტი საკმაოდ კარგია და თუ ეს ასე ვთქვათ სისტემაში დაინერგება შემდგომ ერთგვარი თავის დაცვის პრევენციის საშუალებით. ისე ბუნებრივია კონტაქტი შეზღუდვა ასეთი ტიპის დაავადებულებთან და ის საშუალებები, რომელიც მაქსიმალურად დაიცავს ორგანიზმის მათ შორის ცხოვრების ჯანსაც. ბატონო, ბატონგაზა, მე მეთვითონ რომ ჩვენ ყალიბოთზე მას საშუალებებით აღვიქვით ამ თემას, იმიტომ რომ ძალიან ამოუწურავია და პრობა ძალიან დიდი პრობლემით იმ შეიძლება ნაცლებს მაყურებელს და იმას ვიტყოდ, რომ კიდევ როგორც ირაკუნი თქვა, კიდევ ორჯერ ვისაუბროთ ამ თემაზე. კიდევ გეუბნებით და დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ ეყავით ჩვენს. კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ყველა ის საერთაშორისო დღე არის 24 მარტი.